ვლაპარაკობთ ყველაფერზე. ვლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ვლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად, ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. Რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ვლაპარაკობთ ყველაფერზე. Ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო FM 107.9-ზე გადაცემა ვლაპარაკობთ ყველაფერზე გადის, რომელსაც მე ქეთევან ბერძენიშვილი უძღვები დღეს რა თქმა უნდა ჩვენ ვისაუბრებთ არჩევნების მეორე ტურზე, რომელიც 30 ოქტომბერს გამართა. არჩევნები თვითმმართველობის არჩევნები იყო, რომელზეც ქართული ოცნებისა და ძირითადად ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის და გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას. 20 თვითმმართველი ქალაქიდან 19-ში ქართულმა ოცნებამ მოიგო წინასწარი შედეგები. რაც შეეხება ქუთაის, ხატია დეკანოიძემ ამომრჩევლების 48.36% დაიმსახურა ხმების, იოსებ ხახალიშვილმა 51.64%, ბათილი ბიულეტენები გახლავთ 2916 და ქუთაისში არსებულ 124 უბანზე სულ 79.871 ამომრჩეველი, ანუ 45.45% მივიდა. რაც შეეხება პირველ ტურს, ხატია დეკანოიძე თითქმის 4% უგებდა იოსებ ხახალიშვილს, თუმცა მეორე ტურისთვის მდგომარეობა შეიცვალა და როგორც და სამკვირვებლო მისიების წარმომადგენლები არჩევნებში ჩართული ოპოზიციური სუბიექტები ამბობენ და რა თქმა უნდა მედიაც, მოხდა ძალიან დიდი გაყალბება და ბევრი რამ იმისთვის, რომ ქართულ ოცნებას მიეღო ის გამარჯვება, რომელსაც ის აანონსებდა. შედეგებზე კომენტარი გააკეთა, არჩევნების შეაფასა ეუთოს სამკვირვებლო დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის წარმომადგენლებმა, ეუთოს სამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელის ალბერტ იონსონის განცხადებით, შეურაცხმყოფელი და უარყოფითი რიტორიკა გამწვავდა არჩევნების მეორე ტურის დროს, ხოლო კამპანიის ბოლო დღეებში მკვეთრად მოიმატა ნეგატიურმა კამპანიამ მედიასა და სოციალურ ქსელებში. როგორც არიმართა ქუთაისში არჩევნები, როგორი იყო მდგომარეობა და რა მოლოდინები არსებობს იმისთვის, შეიცვლება თუ არა გარკვეულწილად უბნებზე შედეგები, რომელსაც აპროტესტებს ხატია დეკანოიძე და ის გუნდი, რომელიც მან მისი გამარჯვების შემთხვევაში წარადგინა ქუთაისის მერიაში კაბინეტში. ამის შესახებ ჩვენთან ერთად სტუმრად არის და ისაუბრებს ვიცემერობის კანდიდატი, ბრძანდებოდით თქვენ და ეს არის მინდია კლდიაშვილი, იმედ ბოდიში, იმედა კლდიაშვილი, გირჩი მეტი თავისუფლების წარმომადგენელი. დიდი მადლობა ბატონო იმედა სტუდიაში მობრძანებისთვის. დღესაც იყო ბრიფინგი და ბრიფინგები ტარდება ყოველდღე და არ დღეში რამდენჯერმეც. იმიტომ რომ საუბარი არის ტოტალურ გაყალბებაზე, მასიურ გაყალბებაზე და ადამიანები, რომლებიც ჩართულები იყვნენ აი ამ პროცესში, თავად უკვე მიდიან ოპოზიციური კანდიდატების ოფისებში და ამხელენ უკვე ხელისუფლებას იმაში, თუ რა დააპირეს, როგორ იმოქმედეს და რა შედეგები დადგა. თქვენც იყავით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტორი და თქვენც არჩევნების დღეს არაერთი პრესკონფერენცია გამართეთ დარღვევებთან დაკავშირებით. მოდით ჯერ ზოგადი სურათი რო შევაფასოთ, რა მოხდა და შემდეგ უკვე დავკონკრეტდეთ. ხო, პირველ რიგში მადლობა მინდა ყველა იმ ამორჩეულს, ვინც მონაწილეობა მიიღო არჩევნებზე და ხარი დაგუჭირა გადაუხადო ხალხს, იმიტომ რომ ამხელა სტრესის დაშინების ქვეშ ისინი მაინც მოვიდნენ და საკუთარი მოვალეობა მოიხადეს მოქალაქეობრივი და დააფიქსირეს თავისი აზრი. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო იმ გუნდის წევრებს, ვინც ჩვენთან ერთად იდგა და ამ არჩევნებზე ამ ხმების დაცვას და საორგანიზაციო პროცესებში იყო ჩართული, მართლა ფასდაუდებელი შრომა გაწიეს მათ თითოეულმა მათაგანმა. ეხა რაც შეეხება თვითონ არჩევნებს, განსაკუთრებით მეორე ტურს. მეორე ტურს მე ვერ დავარქმევ არჩევნებს, ეს იყო სუსის, სპეცსამსახურების, კრიმინალის და ადმინისტრაციული რესურსიდან რამოდენიმე არ მგონია რა ყველა, მაგრამ გამოკვეთილი რაოდენობა ადამიანების მიერ დადგმული სცენარი, რაც დღესაც მტკიცდება, ხალბატონი იზა არის ერთ-ერთი ჩირგაძე, კი, 90-მიათე უბანზე მივლენილი დამკვირვებელი, კომისიის წევრი, რომელიც არის ცენტრალური საარჩევნო
კომისიის თანამშრომელი, რომელიც ითვლება რომ არის დამოუკიდებელი წევრი და ეს ქალბატონი გვიყოფა თუ როგორ აშანტაჟებდა და როგორ ავალებდა უკანონობის გაკეთებას ამ უბანზე ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ეს ზოგადად მეორე ტური უსასუსისთვის და ხელისუფლებისთვის არის იოლი მოსაგები და ახლა ახსნე რატო. იმიტომ რომ როგორც იცით არსებობს სამაგიდო სიები. სამაგიდო სიებზე ფიქსირდება ვინ იყო მოსული პირველ ტურზე, ვინ არის მოსული. შესაბამისად ამ ადამიანებს ხელშია ეს ინფორმაცია, სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არის მხოლოდ მათ ხელში და ეს არის დახურული, ისინი იღებენ ამ სიებს და ხდება მერე შემდეგ მაგათი მიხედვით გაანალიზება, ვინ იყო მოსული, ვინ არის მოსული და იმ ისინი ვინც არიყვნენ მოსულები. იმათზე მიდის ცეცხლა, ვინც მოსულები იყვნენ და სადღაც მუშაობდნენ ან ხდება მათი გაანალიზება, ესენი არიან ქართული ოცნების წევრი და ხარდამჭერები თუ არიან მათი მოწინააღმდეგეებგან კოალიციის ხარდამჭერები. თუ კოალიციის ხარდამჭერები არიან, მე ამოწმებენ. ესენი მუშაობენ თუ არა, ისინი ნათესავები, მეგობრები მუშაობენ თუ არა რაიმე სახელმწიფო სამსახურში და თუ მუშაობენ, შემდეგ უკვე მათთან მიდის ცეცხლა, რომ რა შვებიან, რატო და არ მივიდეს არჩევნებში. ჩვენთან იყო ბევრი ინფორმაცია იმ შესახებ, რომ მაგალითად გადაიხადეს თანხა იმაში, რომ არ მისულიყო ბარათობის პირადი ბარათების ჩამოართვეს ბარათები და ეს მასიური გაყალბებები სცენარი დადგმული, რომ თვითონ ჩავატარეთ არჩევნები და სინამდვილეში გაყალბება სუსის, კრიმინალის და ადმინისტრაციული რესურსის დახმარებით გაკეთდეს, ეს იყო ამ არჩევნების მეორე ტურის ზოგადი შეფასება რა. არჩევნებზე ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ შორია, თუმცა იმიტომ რომ დასწრება იყო უპრეცედენტო და ამისთვის დიდი მადლობა ჩვენ მხარდამჭერებს, იმიტომ რომ ესეთი მოქალაქეობრივი ვალი გამოვლინეს რაღაც უბნებში, მაინც გამოახერხეთ გამარჯვება, მაგრამ განსხვავება ისეთი მცირია, რომ ეს დაშინება, ეს მოსყიდვა, ეს ჩამორთვება და გაყალბება რა თქმა უნდა გავლენას იქონიებდა და თან ჩვენ დაფიქსირებულიც გვაქვს ისეთი შემთხვევები, როცა თვითონ საუბნო უბნის ყველა მისასვლელ გზასთან პერიმეტრზე იდგნენ კრიმინალური სამყაროს წევრები და თუ ისინი ცასახად იცოდნენ, რომ ეს ადამიანი არის ოცნების ხარდამჭერი, მიდიოდა მათზე ბულინგი და მთელი ზეწოლა, რომ რაღაცნაირად შეიშინებიან. აი თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან მცირეა სხვაობები და დიახატია დეკანოიძეც ამაზე საუბრობდა არაერთ პრესკონფერენციაზე, რომ და ისიც, რომ აი სხვაობა რამდენიც არის ხმებს შორის და რამდენიც არის კიდე გაბათილებული ბიულეტენი, ხო, ნამდვილად ეს დათვლაც და დღეს ახა 5 საათზე, რა თქმა უნდა, დაიწყებოდა, თუ არ დაიწყებულა, დაიწყება აუცილებლად, როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ გიორგი კალანდარიშვილმა თქვა, სამ ქალაქში, ეს არის ქუთაისი, ბათუმი და ზუგდიდი, 7-7 უბნის გადათვლა იყო მანამდე, რომ 5 უბანი უნდა გადათვლილიყო, მაგრამ დაემატა კიდევ 2 უბანი და თან ეს იქნება ვიდეო გადაღებით უზრუნველყოფილი, რათა გამჭვირვალედ მოხდეს და მართლა რეალურად მოხდეს შეფასება და დათვლა იმ ბიულეტენების და იმ შეჯამების ოქმების, უბრალოდ რომელიც ჩვენ ვიხილეთ საზოგადოებრივ და რომელიც გამოქვეყნებული არის შესაბამის საიტზე. რა მოლოდინები გაქვთ? რა შეიძლება მოიტანოს აი ამ ტიპის გადათვლებმა და ვთქვათ იქ საჩივრებმა, რომელიც წარდგენილია და ვიცი რომ კოალიციამ დღეს კიდევ შეიტანა საჩივარი. ჩვენ რამოდენიმე საჩივარი მოამზადეთ, ერთი არის რომ ეს უბნების გადათვლა, ანუ გაყალბებული გაბათილებული ბიულეტენების თავიდან გადათვლა, ეს იყო ერთი, თუმცა ეხლა უკვე მზადდება საჩივარი მთლიანად ქუთაისის შედეგის ანალიზის და თავიდან ანუ გაბათილება, თემი ოლქის გაბათილების, ანუ ოლქის გაბათილება და შესაძლოა ხელახლა ჩატარების მოთხოვნა. კი, ხელახლა ჩატარების, ეს მგონია რომ არის სავსებით სწორი მოთხოვნა იმის გათვალისწინებით, რა ფაქტებთან და ფაქტებთანაც ჩვენ გვაქვს საქმე რა. აუ პრეცედენტი არ მახსოვს, ეს პირველია რომ მადლობა კიდე იმ ქალბატონს, აშკარად პათიოსანი ქალბატონია, მოვიდა ადამიანი და გვიყვება როგორ ხდებოდა ქუჩიდან კოორდინატორებისა და ადმინისტრაციული რესურსთა კანტონში კრიმინალების ხარდამჭერით ხარჩევნების გაყალბება. ეს არის ნონსენსი, ესეთი რაღაცა სხვაგან არ მოხდა რა. არ ვიცი ახლა მე მაგალითად გიორგი კალანდარიშვილი ქუთაისელია, მის ქალაქში ხდება ეს
ერთ-ერთი რაღაცა მის თანამშრომელთან დაკავშირებდა. არ ვიცი რა კომენტარს გადაკეთეს, მართლა მაინტერესებს. ხო, ალბათ შესაბამისად ადმინისტრაცია გააკეთებს შესაბამის მეორე თემა არის კიდე ის, რომ რა ხდებოდა სხვადასხვა უბნებში. გამოდი კატეგორიზაცია რომ გავაკეთოთ. COVID უბნებს რომ შეხედოთ, სრული კატასტროფაა იქ, სადაც მაგალითად არის სხვა უბები, მაგალითად მინიმუმ 5%, 10%-ია სხვაობა COVID უბანზე, ხატია დეკანოიძემ აი ხო 18% და დანარჩენია. როგორ შეიძლება ხა COVID-ის შემოყარა მარტო თარაოდენობაც არ იყო დამთანხმებაში. და რა თავარია COVID უბანზე არის დისბალანსი, ანუ ისეთ უბანზე, სადაც წესი წნეხი არ უნდა ყოფილიყო, ადამიანებს შეეძლოთ სწორად დაირგან გარშე, იქაც კი არის დისბალანსი. ესეთი უბანია ციხე. ციხის უბანი, სადაც ანუ თუ არის განსხვავება, აქ არის განსხვავება კატასტროფულია. ანუ ეს ორი უბანი ხო საერთოდ და რა ვფიქრობ ისეთ რაღაცას, რომ არჩევნები ტოტალურად არის გაყალბებული. უფროსურად ისია გაყალბებული, ისია იმდე, ანუ ის ზეწოლა და ის წნეხი, რაც მათ ჩაატარეს გარედან, უბნის გარედან და რაშიც იყო ეს აიდიბარათების ჩამორთება და ეს სავსებით საკმარისი იყო იმისთვის, რომ ეს უპირატესობა, რაც ჰქონდა ჩვენ, მათ გადაელახათ რა. ამიტომ არის მეტი ყურადღებით და მეტი მობილიზაციით და ნაკლები, ამით თავიდან არის არჩევნები. ჩვენი მოთხოვნა იქნება არჩევნების თავიდან. და როგორი იმედი გაქვთ ამ შემთხვევაში ადამიანები მივლენ არჩევნებზე? იმიტომ რომ ყოველი არჩევნების დროს და შემდგომ უფრო და უფრო უჭირთ ხო ადამიანებს მისვლა. ჩვენ ნახეთ თქვა პირველ ტურზე შედარებით უფრო მეტი ადამიანი იყო მისული, შედარებით უფრო ნაკლები. ხო, თითქმის ერთი და იგივე იყო პირველსა და მეორე ტურს შორის. ნიჰილიზმი იზრდება ამ შემთხვევაში, ხო? ამორჩევლის დამოკიდებულება, ანუ რას აპირებთ კონკრეტული და თუ ჯერ გეგმებზე არ ვილაპარაკი, მაგრამ თქვენ კოალიცია ხართ და გეკრებათ ამაცილი. ერთი ნაწილი არის სამართლებრივი ნაწილი ამ გეგმის, რა თქმა უნდა, ამ სასამართლო პირობებში არავის იმედი არ აქვს, რომ ის რაც მოხდება, ის რაც ჩვენ გვინდა დაკმაყოფილდება, იმ რუსის სასამართლოს იმედი მართლა არ აქვს რა. თუმცა ეს აუცილებელია, რომ ეს ეტაპები, რაც ჭირდება სამართლებრივ ბრძოლას, გავლილი იყოს ყველა. ჩვენ დავაყენებთ თითოეულ ამ სამართლებრივ საკითხს შესაბამისად. ეხლა მიმდინარეობს მოლაპარაკება კოალიციის შორის, ჩვენთანაც დაიგეგმება აქცია, სადაც ჩვენ მოთხოვნებს გავაშხერებთ და ქუთაისში უშუალოდ ქუთაისში და ეხლა უბრალოდ დღეს ისეთი მართლა მოულოდნელი იყო ამ ქალბატონის გამოჩენა. კი, გაქვთ თუ არა იმედი საერთაშორისო პარტნიორების თანადგომის ამ შემთხვევაში, თუ კი ვთქვათ მოითხოვთ მთლიანად ოლქის გაუქმებას, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი გლობალური ამბავია, ასე ვთქვათ. უკვე მაგალითად ისრაელის განცხადება, მე რაც მაგ წაკითხული, ვიცი რომ მათ დაადასტურეს, რომ ის რაც ხდებოდა უბნის გარეთ, აშკარად ზეგავლენას გააკეთებდა შედეგსაც რა. ესე იგივეა ამ ევრთოს დასკვნაში და ეს ყდა კიდე ვიდეო მასალები რა ხდებოდა გარეთ და აუდიო ჩანაწერები და ვიდეო ჩანაწერები, რაც გვაქვს კომისიის წევრის ღია ჩვენება, რომ აყალიბებდნენ და ის ფაქტი ბახში რაც ხდებოდა, მე ვიყავი დეტალურად მისული და შემდეგ მაგუბანზე შევედი და მაინტერესებდა მართლა რა სიტუაცია იყო, იმიტომ რომ რაც იქ ხდებოდა, მე მაგალითად იმ ქალბატონის, ის ქალბატონები ვინც იყვნენ, შემეცოდნენ რა. ესეთ დღეში არავის ჩა საკუთარ არ უნდა ჩააგდო ესეთ დღეში რა. თუმცა რა იმედია მიხვდებიან რა დანაშაულ რა არასწორი ქმედებაც იყო იქ და ამიტომ გაკვეთილებს გამოიტანენ რა. ან ყველაფერს თუ შევაჯამებთ ხო და ნახავთ რომ რამდენად მცირია სხვაობა ჩვენსა და ხატიას ოცნებასა და დამოკიდებული საერთო კოალიციურ კანდიდატ შორის, ცალსახაა რომ ეს არჩევნები არ გაყალბებული. იმ შემთხვევაში თუ არ იქნა ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი რა თქმა უნდა, მაგრამ თუ არ იქნა დაკმაყოფილებული ის მოთხოვნები და ის ანუ საჩივრები, რომელიც დღეს უნდა შეიტანონ და შემდგომ უკვე ფიქრობთ რომ შეიტანთ, ამ შემთხვევაში ბრძოლის რა ხაზით წახვალთ და რა იქნება თქვენი ესე ვთქვათ ძირითადი მიმართულება, როგორ გეგმავთ მერე უკვე
მუშაობას გაგრძელებას. Ერთ თეზის ვიტყვირო, როცა ხელისუფლება არ ლეგიტიმური, არ ლეგიტიმური, მოქალაქეს აქვს ამის გაპროტესტების უფლება. ცალსახაა, რომ ჩვენთან არც ცენტრალური ხელისუფლება, რომელიც გუმართავს მიძინა ივანიშვილის გახარიას და დოქსოპულოების დახმარებით და არც ადგილობრივი ხელისუფლება. გახარია აღარ არის იქ. ეს ბოდიშა ღარიბაშვილის თამადობით, ხო? ესენი უკვე აღარ არიან ლეგიტიმურები. შესაბამისად, ჩვენ თითოეულ მოქალაქეს უკვე უფლება გვაქვს, რომ არა ლეგიტიმურ ხელისუფლებას არ დავამორჩილოთ. ეს არის ალბათ ქუდი, რაც შეიძლება ჩვენ ამის ქვეშ რაც შეიძლება მოვიფიქროთ და დანარჩენი არ ტაქტიკის საქმე და შევთანხმდებით და ერთად დავგეგმოთ შემდეგ ნაბიჯებს. კი ბატონო. ეხლა მოდით მინდა ვისაუბრო კოალიციურ ერთობაზე. ზოგადად თვითმმართველობის არსის შემთხვევაში და ზოგადადაც დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით, როგორ იცვლება კოალიციური მთავრობის არსებობის შემთხვევაში დემოკრატიული ნიშნული? საიტკენ მივდივართ და რატომ არის მნიშვნელოვანი? ანუ ჩვენი რადიო მსმენელებისთვის კი ამორჩევლებისთვის რო ავხსნათ, რატომ? იმიტომ რომ მაინც არჩევნების დროს აი ესე იყო, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ხო? არ განიხილებოდა როგორც დიდი კოალიციური შეთანხმება და გაერთიანება. კიდევ ერთხელ რო ვუთხრათ ჩვენს მსმენელებს, რატომ არის მნიშვნელოვანი კოალიციური მართლობა და რაც ვლის ის? კოალიციური მართლობის უპირატესობა პირველ რიგში ის არის, რომ ერთპიროვნული მართლობა, ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღება არ ხდება და ხდება აზრების შეჯერება. მაგალითისთვის, როცა ჩვენ საუბრობდით, როგორი განვითარების გეგმა დაგვეთო წინასაარჩევნო ხუთაისთან მიმართებაში, იქ იყო ბევრი სადაო საკითხი, რომელსაც მაგალითად მე არ ვეთანხმებოდი. არის იყო საკითხები, რაც მე მინდოდა, მაგრამ სხვა გუნდის წევრები არ ეთანხმებოდნენ. მაგალითად, ჩვენი იდეა იყო, რომ გადასახადები შეგვიმცირებინა. და ჩაიდო კიდევაც ჩვენ საარჩევნო პროგრამაში, რომ ბიზნესი გათავისუფლებული იქნება ქონების გადასახადიდან და ეს იყო მიღწევა. თუმცა ჩვენ მეწინააღმდეგებოდით რაღაც ისეთ დახმარებებს, რომლებიც ჩვენ გქონია, რომ არ იყო მემარჩვენე მიმართულებების. თუმცა მოგვიწია კომპრომისებზე წასვლა და ის მემართულებები, რაც უფრო სოციალისტური და მემარცხენე ნაწილია, მოგვიწია რაღაც რაღაც თათმობაზე წასულიყავით. ეს არის ზუსტად კოალიციური მართლობის უპირატესობა. მეორე, ზოგადად რეალური თვითმმართველობა ქუთაის მეგონი სოლომონ მეორის მერე აღარ ქონია რა. ანუ იმის მერე ჯერ გმართავდა რუსეთი, მერე გმართავდა საბჭოთა კავშირი და მერე როცა დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, დავრჩით ისეთივე წყობის, უბრალოდ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ და ქართული საბჭოთა კავშირი გავაგრძელებთ რა. შემდეგ მოვიდა ცენტრალური ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც შექმნა ცენტრალური ხელისუფლების რაღაც ელემენტები და დავემსგავსეთ ქვეყანას. ამის შემდეგ რომ უნდა გადავსულიყავ და დეცენტრალიზაცია გაკეთებულიყო, მან უკვე აღარაფერი აღარ გაკეთდა. რა მე არ მახსოვს, მე მგონია შაშიაშვილის მერე ისეთი გამოკვეთილი მკვეთრი მერი, რომელიც ახსოვს ქალაქს, არ ყოლია რა. ანუ ზოგადად ეს საიდან სიმკვეთრე და პოლიტიკური სახეები საიდან ჩდებიან? იმ შემთხვევაში ჩდებიან, თუ მათ აქვთ რაღაც პასუხისგებლობა აღებული ხალხის წინაშე და ისინი ვალდებულად თვლიან თავს. დღევანდელ სიტუაციაში რო შეხედოთ ადგილობრივ მერს, საკრებულოს, არ უფლება არ აქვს. ცენტრალურ ხელისუფლებას მთლიანად მიაქვს მთელი ბიუჯეტი, იქიდან მხოლოდ რაღაც ნაწილს უბრუნებს ამათ, თან კონკრეტულ ხაზებს უსასყოს რა უნდა გაკეთდეს და თუ ამას გადააბიჯებენ, მაშინ პასუხს აკეთებენ. თან აქაურ ხელისუფლებას უფლებაც კი არ აქვს ცენტრალურ ხელისუფლებას რამე შეეწინააღმდეგოს. შეეწინააღმდეგებიან და როგორც რამოდენიმე წინა მერმა დაკარგა ადგილი, ისე დაკარგავს ესინიც რა. და შესაბამისად ჩვენი მოდელი ესეთი იყო. მაგალითისთვის ქუთაისიდან დღგ გადასახადი და ამდენ ფრიბურის გადასახადი 200 მილიონი იკრიბება. აქედან მხოლოდ 35 ჩება ქალაქს, ანუ 19%. ჩვენ გვინდა რომ ეს შეიცვალოს და პირიქით იყოს. 19% წავიდეს ცენტრში და დანარჩენი დარჩეს ადგილზე და ეს გადანაწილდეს ქუთაისელი მოქალაქეების მოთხოვნების შესაბამისად. და პასუხისგებლობა პირდაპირ აი ამ შემთხვევაში აი როდესაც ფინანსურ გაკარგვაზე არის ხო ლაპარაკი და ვთქვათ თანხების მიმართვაზე
რა არის პრიორიტეტი ქუთაისისთვის, რას ხედავთ თქვენ? რა, ჩვენ გქონდა ეგეთი განაწილება ზუსტად როგორც მახსოვს რა, მაქსიმუმ 5% უნდა ყოფილიყო ბიუჯეტის სახელფასო ადამიანური ხარჯი, ანუ ის ადამიანები, ვინც მუშაობს, თავარკვეთ ამას სახელფასო ხარჯი. იმის იქით დანარჩენი, ნაკლად 30%-ს ფიქრობდით, რომ ყოფილიყო სოციალური ხარჯი, მაქსიმუმ 30%. 20% მაქსიმუმ ყოფილიყო ინფრასტრუქტურული ხარჯი. და ესეთი თითოეული მიმართულებისთვის ესეთი რანჟირება გვინდა და გვქონდა ჩასმული. და ფიქრობდით ეგეთ რაღაცას, რომ თუ ამ რანჟირებას გაცდება მართველი ხელისუფლების, მართველი ნაწილი, მაგრამ მერი, საპარატი და მეც დახარჯოს, მაშინ ის ავტომატურად გამოცხადდეს გადაყენებულად და საკრებულოს თავიდან იყოს. რანაირად გადააყენებთ? მაინც როცა არჩეული არის ეს მექანიზმი, როგორი მოქმედებს? ხო და აი ნახეთ, რეალური თვითმართველობას, თვითმართველობის წამოწყება ზუსტად მაგას ქვია, რომ ეგ კანონმდებლობითაც უნდა შეიცვალოს. ჩვენ თუ ვაძლევთ ადგილობრივ ხელისუფლებას დიდ ბიუჯეტს, ანუ თუ 19 კი აღარ მიდის, კი აღარ რჩება ჩვენ, არამედ 19 ცენტრში მიდის და დანარჩენი 81 ჩვენ რჩება, მაშინ ამ ხელისუფლებას რაღაც ჩარჩოს უსაზღვრავთ რა. და თუ ამ ჩარჩოს გასცდა მერის აპარატი, მაშინ საკრებულოსთან ის იქნება ანგარიშ ვალდებული, რომ დაასაბუთოს ეს რატომ მოხდა, არგუმენტირებულად, რომ ამ ხალხის მიერ არჩეულმა საკრებულომ აკონტროლოს ამ ქალაქის მართველი ხელისუფლება, რომელიც უშუალოდ პასუხისმგებელია ქართულ ქუთაისელ მოქალაქეებთან და ეს პროფერი არ გაცდეს ქუთაის და ქუთაისელებს დაუბრუნოთ ქუთაის. ეს იყო ჩვენი იდეა. კი ბატონო. იმედა, ბევრჯერ თქმულა და ეს ნამდვილად რეალური ამბავია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ტოვებს ქუთაის. ხო, ტოვებს იმიტომ, რომ აქ არ არის რეალურად დასაქმების, განათლების მიღების პერსპექტივის განცდა და ბევრ ადამიანს, ვინც ფიქრობს, რომ ის უნდა განვითარდეს, აქ ვერ ხედავს ამ განვითარების შესაძლებლობას. გირც მეტი თავისუფლებისთვის, აი დანარჩენ პოლიტიკურ სპექტრთან შედარებით ცოტა სხვა ხედვები აქვს. ხო და მათ შორის ძალიან ბევრი ახალგაზრდაც მიიზიდეთ თქვენ. ანუ რას იმ შემთხვევაში, თუ კი მოხდება მართლა ხელახალი არჩევნები და გაიმარჯვებთ და ასე შემდეგ და შექმნით კოალიციას, თქვენი მიდგომა როგორი იქნება აი ახალგაზრდულ პერსპექტივასთან დაკავშირებით? რა ჭირდება ამ შემთხვევაში, რისი გაკეთება ქალაქს ახალგაზრდებისთვის? მართალია, მართლა ბევრი წავიდა ბოლო ორი თვის განმავლობაში, ჩემმა სამმა მეგობარმა დატოვა ქუთაისი. მათგან ერთ-ერთი იყო 2008 წლის ომის მონაწილე, ხა უკვე ვეტერანი და ისიც იძულებული გახდა, რომ წასულიყო ქუთაისიდან, იმიტომ რომ პირობები, რაც მათ აქვს, შეუძლებელია. ну ის ზალომებში მუშაობდა კიდე, ისევ ჯარში იყო და ხელფასი რაც ჰქონდა წარმოუდგენლად დაბალი იყო და ის ვეტერანის პენსია რაც არის, ის ხო საერთოდ სასაცილოა, 22 ლარი იყო და მე მგონი 100 ლარს დამატება უნდა ეხლა. რაც შეიძლება ახალგაზრდებს და ზოგადად ახალგაზრდა პერსპექტივას, გირჩი იმით არ გამორჩეული, რომ რაღაც კონკრეტულ სეგმენტს არ იღებს და მაინდამაინც ამ სეგმენტს არ პირდება, რომ მაგალითად პენსიონერებს ჩვენ თქვენ ამას მოგცემთ, მასწავლებელი იყო ეს. ჩვენ უბრალოდ გვაქვს ეგეთი ხედვა, რომ ჩვენ გვინდა რაც შეიძლება ნაკლები ფული ამოვიღოთ ადამიანის ჯიბეებიდან და გქონდეს მცირე და კომპაქტური მთავრობა და მეტი საშუალება მივცეთ მათ, რომ განვითარდეს. ახალგაზრდებს რაც შეეხება მაგალითისთვის, ჩვენ ვაპირებთ, რომ ერთი გადასახადი დაგვეკეთებია ამ ქუთაისის ფარგლებში და ეს გადასახადი ყოფილიყო მხოლოდ დღეგ და ეს ყოფილიყო დაწეული 5%. შესაბამისად გამოთავისუფლებული თანხებით თუ იანგარიშებთ მარტივად რამოდენიმე 180 მილიონი რო იანგარიშოთ, გამოვიდოდა რომ ჩვენ თუმიან გარიშებდით, რომ სადღაც 15-დან 25000-მდე ჯდება ერთი სამუშაო ადგილი, სადღაც 4000 სამუშაო ადგილის შექმნა. ანუ ახალი სამუშაო ადგილების შექმნა იქნებოდა რეალურად შესაძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ ეს ფული ბიზნესში დავტოვეთ. ეს არის ყველაზე სწორი მიმართულება, რა, რომ ანუ ფულის ბრუნვა ადგილზევე დარჩებოდა იმავე კომპანიაში ამას. ანუ ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ
სახელმწიფო სერვისები, რაც ჩვენ გვაქვს, თუ არის საშუალება, რომ ეს კერძო გააკეთოს, მაქსიმალურად განვაკერძოთ. და გასაგებია და არის ყველაფერი მიბმული. ნაკლები ფული გამო არ მაქვს. არ თქოდა, არის ხო ისეთი სერვისები, რომელსაც კერძო ბიზნეს შეიძლება ვერ წაიღოს. ეს ხოდ ესენი უნდა დავიტოვოთ ჩვენ. და რაც უფრო მეტ თანხას დაუტოვებს ბიზნესს, ის უფრო მეტ ადამიანს დაასაქმებს. ეს არის ნომერ პირველი პრინციპი. ახლა დასაქმებულთა ყველაზე დიდი ნაწილი ქუთაისში, აიპებსა და სიპებში მოდის, ანუ მერიის მიერ შექმნილ სტრუქტურებში. და შესაბამისად რესურსის სწორედ ეგ არის მე ადმინისტრაციული, რომელსაც იყენებენ, ხო? მაში რა ქვია? მე რაც ვიცი რა ინფორმაციაც მაქვს, ადამიანები არიან გაფორმებული, რომ არც მიდიან ერთ-ერთ მოვალეობ ბანკომატიდან ფული აიღონ, რომ და მე როცა არჩევნები დადგება, რამოდენიმე ადამიანს მიყვანო უზრუნველყონ არჩევნებს. ეს და აქცია თუ იქნება, მაშინ როგორც ახლა რუსთაველზე маршрутებით რო წავიდნენ, მაიქაც გაავსონ, ასე წაიყვანონ. ეს არის ადმინისტრაციული, რაც ნახეთ, ჩვენ სადღაც 6000 ადამიანამდეა დასაქმებული მერიის სიპების და აიპების და შეფოსების მიერ, რომლებიც ახლა არის მერიის ბალანსის ქვეშ. კი ბატონო. და ბოლოს მინდა გითხოთ თქვენი აზრი, როგორი არის ქუთაისში პარლამენტის ყოფნის პარლამენტი უნდა იყოს თუ არა ქუთაისში? ქუთაის აქ პოლიტიკური ქონდა ყოველთვის პოლიტიკური მნიშვნელობა რა და ჩემი აზრით პარლამენტში ქუთაისის პარლამენტში გადმოტანა ის იქნება სწორი ნაბიჯი იმისთვის რომ ქუთაისის აი ეს პოლიტიკური სტატუსიც და თვითონ სტატუსის როგორც ქალაქის დაბრუნდეს და ის იყოს რაღაც დონეზე როგორც პოლიტიკურად მაღალ სტატუსად რა თქმა უნდა ვეთანხმები უბრალოდ მიზეზები რის გამოც გადაიტანეს ქუთაისიდან ეს იყო ქუთაისის შეურაცხყოფა. მაგალითად მახსოვს ერთ-ერთი პარლამენტარის კომენტარი ქუთა პარლამენტი უნდა იყოს ხალხთან ახლოს. ანუ ხათაშორის ეგ ვინც თქვა ის გამოიყო შემდეგ აღარ არის. ხო, აღარ არის ოცნების წერი. ხო, და ანუ თურმე ქუთაის არ შეუძლია პარლამენტის შენახვა. წარმოუდგენელი, ანუ რა შეხედონ ერთი გახლოს გაიარონ პირველ სკოლასთან და იმ დაფას შეხედონ რა ხალხი შეუძლია ქუთაისმა გამოზარდოს და არ წარმომედგენია რომ ქუთაის ვერ შეძლოს პარლამენტის აპარატის მომსახურება. ეს არის სრული ნონსენსი რა. უბრალოდ აქ კომფორტია იმათვის არის ეგეთი რაღაცა რომ უბრალოდ შეისერნებენ პარლამენტში, ხო რეალურად არ ხდება. რამდენიმე ადამიანია, ვინც მართლა კანონმდებლობის საქმეს აქვს დანარჩენი არის უბრალოდ ხელის სამცა. ზოგადადაც ჩვენთან საქართველოში ძალიან ბევრი დიდი არის გაბერილია შტატები. და ნაკლები არის საქმის მკეთებელი რეალურად და მე თუ მკითხავთ ქუთაისში საკანონმდებლო და ამის საქმენობის არის იდეალური გარემო რა, შეუძლია პატარა კომპაქტური ლამაზი ქალაქი გვაქვს, ლამაზი ქალაქი გვაქვს. ხო, იყო განიხილებოდა ეს კონცეფცია მცირე მთავრობის ჩამოყალიბების, მაგრამ ახა ბენდუქიძეს აქ აშენებული შენობა და იქ უნდა დაეტიოს თავრობა მთლიანად. ეს იყო მაგათ ახა ბენდუქიძის იდეა და დღეს როგორც გავიგე, ოცნებასაც უნდა თურმე მერიის შენობის გაყიდვა და იქ უნდა გადასვლა და იქ ვერეტენიან. ანუ კახა ბენდუგუცე მთელი ქვეყნის თავრობის ისეთ შემცირებას აპირებს, მთელი ქვეყნის თავრობის და ჩვენ ერთი ქალაქი ვერ დავეტევით იქ. ისეა გაბერილი შტატები, რომ ხო. აი თუ კი მოხდა ისე, რომ გამარჯვებს ან რაღაც ცვლილების შედეგად მოხდება და ვთქვათ კოალიციური მთავრობა ეყოლება ქუთაისს და მათ შორის იქნებით თქვენ, ამ შემთხვევაში მიგაჩნიათ თუ არა რეალისტურად, რომ ეს კონცეფცია განვითარდეს, რაზეც ახლა საუბრობდით, მცირე თავრობის? როცა პირველი ტური იყო და როცა რეფერენდუმზე საუბრობდით ჩვენ, სამწუხაროდ ეს რეფერენდუმიც იგივე არჩევნების, ვითომ არჩევნების ძალით ვითომ მოიგეს ქართულმა ოცნებამ, მაგრამ ჩვენ მასე არ ვფიქრობთ და ისევე გქონია რომ ლეგიტიმაცია ისევე კითხვის ნიშნის ქვეშ არის. კოალიციის ყოველ შემთხვევაშიც ჩვენი და თბილისში როცა შეხვედრები იმართებოდა, დეცენტრალიზაცია იყო ერთ-ერთი მთავარი
Milestones, მთავარი პუნქტი გეგმაში, რომ დეცენტრალიზაცია თუ არ გაკეთდა, ვინც არ უნდა მოვიდეს ამ გაერთიანებულ თუ ცენტრალიზებულ ხელისუფლებაში, ეს არის რაღაც მართველობის ბეჭედივით არის, რომელსაც თუ მოხვალ მოირიგებ ხელზე და მერე შანსი არ არის, აღარ ეშვები. ამიტომ ეს უნდა დაიშალოს. პატარა, ეს იყო ნომერ პირველი გეგმა და მაგიტომაც დავდევით ჩვენ ეგეთი ამბიციური გეგმა, რომ ქუთაისის სპეციალური სტატუსი გაჩელებოთ დაბალი განასახადები, ეგრევე 2000 ქუთაისის და 2000 ან მყისიერი გამოთავისუფლებული ბიუჯეტიდან 2000-3000-მდე სამუშაო ადგილი, ანუ ეს იყო ეგ მომენტალური ისე. ეგრევე გასაკეთებელი. ხო და ამას შეთანხმებული ვართ კოალიციაში. ამას ვიცით, რომ ეს არის გამხსნელი იმისი, რომ ვიღაცა ერთპარტიულად და ერთმანეთს მართლობა არ იყოს. ამიტომ ეხლა ამ იდეას გავაჟღერებთ, თუ ქუთაისში ჩვენ თუ კი არ დარწმუნებული ვარ კიდე არის ბრძოლა არდამთავრებულა და ვიბრძვით ამამდე და ქუთაისში ჩვენ გვინდოდა რადგანაც ცენტრალურად გადანაწილება ჯერ არ გამოვიდოდა მინიმუმ ქუთაისში იმ ფარგლებში რაც გვაქვს რაც დავაანონსეთ მინიმუმ ბიზნესი ქონების გადასახადიდან გაგვეთავისუფლებია რომ არ ვიცი ხა ქუთაისში თუ ვინმე იტყვის რომ დიდრები ვართ მაშინ კი ბატონო ქონების გადასახადი გქონდეს მაგრამ სანამ არ გამდიდრდებით როგორ შეიძლება ანუ უბრალოდ როგორ შეიძლება თბილისშიც ვიღაცა მაშინოს შენობა ქუთაისშიც ვიღაცა მაშინოს შენობა და ერთნაირად მაშინ იცით არის მინდა გითხრათ რომ რიგ შემთხვევებში მაგალითად კომუნალური გადასახადების წილი რეგიონებში უფრო მეტი მოდის ხოლმე ხო და ანუ მე ვფიქრობ ეგეთ რაღაცას რომ რეგიონს უნდა გქონდეს თავის საგადახადო პოლიტიკა ის თვითონ უნდა იძახდეს რა ხო თუ კი რეალური თვითმართველობა ნამდვილად ეს ეგ უნდა გქონდეს და აქეთკენ მივდიოდით აქეთ ამაზე ვიყავთ კოალიცია შეთანხმებული და იმ შემთხვევაში თუ ქუთაისში მოვალთ ამას გავატარებთ რომ იმ ფარგლებში შესაძლებლობაც იქნება აქამდე წავიდეთ და თან ამ იდეას ყოველთვის ვიტყვით რომ ეს არ არის რუ ბოლომდე დეცენტრალიზებული დეცენტრალიზაცია კიდე წინ არის რა. კი. დიდი მადლობა იმედა ჩვენ ვფიქრობ რომ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს და უფრო ეკონომიკურ თემებზე უფრო ღრმად ვისაუბრებთ, რადგან თქვენ ხო აქეთკენ ხართ უფრო და მე ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ რომ არჩევნები პირველადი შედეგები მართალია გამოცხადებულია, მაგრამ ჯერჯერობით დასრულებული არ არის, ვიდრე ცენტრალური საარჩევნო კომისია საბოლოო შედეგს არ გამოაცხადებს და ის ვერ გამოაცხადებს საბოლოო შედეგს მანამ, სანამ საჩივრები იქნება განხილვაში და სანამ არ დადგება რეალური გადაწყვეტილება. ასე რომ ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის, მოლოდინები არსებობს და მეც მინდა რომ მართო ჩვენ სწონელებს ბრძოლა ჯერ დამთავრებულა. დეტალები ნელ-ნელა უკვე კიდე ემატება დარღვევების. მადლობა მინდა ქალბატონ იზას გამოუცხადო ადამიანს, რომელმაც პატიოსნება დააყენა წინ ყველაზე და მოვიდა და თვითონ თქვა ის, რასაც ავალებდნენ. დიდი იმედი მაქვს, რომ კიდე გამოჩნდება ვინმე, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რომ ეს ერთუბანზე არ ხდებოდა, ეს ხდებოდა ბევრ ყველგან და თუ ჩვენ არ დავიცავთ და თუ ჩვენ არ დავდგებით ჩვენი არჩევანის სადარაჯოზე, რავი არ მოცეთ სუს კრიმინალებს ჩვენი თავისუფალი არჩევანის მოპარვის უფლება. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ გირჩი მეტი თავისუფლების წარმომადგენელი საუბრობდა ჩვენს ეთერში იმედა კლდიაშვილი. მე გემშვიდობებით და გეტყვით, რომ რადიო ძველი ქალაქის ეთერში თქვენს მედით გადაცემას ლაპარაკობ ყველაფერზე, სარეჟისორო პულთან ირაკლი მაჩიტაძე მუშაობდა. ლაპარაკობთ ყველაფერზე. ლაპარაკობთ ჩვენს ცხოვრებაზე, გამოწვევებზე, წარმატებებსა თუ წარუმატებლობაზე. ლაპარაკობთ შეუზღუდავად, თქვენთან ერთად, ადამიანებთან, რომლებსაც გაინტერესებთ რა ხდება ჩვენს გარშემო. რა ხდება კულტურაში, სპორტში, განათლებაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში. ლაპარაკობთ ყველაფერზე. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 17-დან 18 საათამდე. ძველი ქალაქის ეთერში. FM 107.9.